вагжелип კલેქციას სამეცნიერო და სასწავლო ლიტერატურაში რომანისტიკის განხრით ფართოდ გამოიყენება ტერმინი ხალხური ხალხური ლათინური ანუ რომსაც ზღანერად ბულგარულსაც უწოდებენ მე13 საუკუნეში ხალხური ლათინური იყო რომის სახელმწიფო სოციალური ფენების ენა რომელსაც უპირისპირებდნენ კლასიკურ ლათინურს ანუ რომის ძერალთა ლიტერატურული ნაწარმოებების ნორმიერულ ენას Аморцнема шорис углис хმebo da latinuri enis urtiet gamomri tskhavi sakheskhoobebi. Zogjerqi ubralot ori gansvavelobuli ena. Khalkorili latinuri es saertos sasaubro latinuri ena misi arsebobis qvela periodchi. Qvela innovatsiis gatvalis tsinebi, romlebits gachda misi gamtarbis gviandel periodchi, romleits usholo tsinustrebda romanuli enebis formiremas. რომანულიენების ძირი ენა წარმოადგენს 라თინური ენის ლექსიკური და გრამატიკული ფონი, ფონდი უკაცრავად, რომელიც საერთოა ყველა სტილისათვის. რომანულიენების გენეზის შესწავლისას საჭიროა გავითვალისწინოთ 라თინური ენის ყველა სახეს სხვაობა. იქნება ეს ქრონოლოგიური თუ სოციალური და ენობრივი მასალის ასპექტები. რადგანაც მხოლოდ მთლიანად თუ გავითვალისწინებ, man შეიძლება მოქცეს ენობრივი განვითარების რეალური surati is rom romanuli enebi tzarmoikna latinuri sagan mechnierebi miiqwana imaz ramde ro latinuriena gasqavdeboda teritoriebis miqhetvit zoge tilinguistis azrit romanuli enebis dialektebi satsqis igeben khalkhuri latinuridan romelis gamoercheva heterogenulobit is azri rom saseubro latinuri ena ariqo ertiani ან მეთ ખાસიოთა بودა რეგიონალური თავისებურებებით იტალიის ყოველო აღში თითოეულ პროვინციაში დამაჯერებელი დანაყოფიერია სამეცნიერო ლიტერატურაში შეიძლება შეხვდეთ მსჯელობას იმის შესახებ რომ ლათინური ენა მოკდა საქმე ეხება arasassaubro არემეთ სამწერლობო ლათინურს რომლის დომა ხდებოდა erdrola და zeperi ლათინურის ენის რომანულ ენებად გადაქცევის პროცესში სასტაუბრო ხალხური ლათინურისათვის მისი არსებობის ყველა პერიოდში დამახასიათებელი იყო ლიტერატურული ნორმისაგან გადახევა ეს განსაკუთრებით შესამჩნევი გახდა გვიანდელ პერიოდში მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა გვიანდელი პერიოდის ხალხური ლათინურის კონსონანტიზმში ანუ თანხმოვანთა სისტემაში მორფოლოგიაში ხდება ზოგიერთი სინთეზური ფორმის ანალიტიკური ფორმით ჩანაცვლება სინტაქსიკი ხასიათდება სიტყვათა პირდაპირი რიგი რომელიც გვიანდელი პერიოდის ნორმაში შედის. სიტყვათა რიგი იწფებს გრამატიკული ფუნქციის შესრულებას, ბრუნვითი ფორმების დანაკარგების აღდგენით. ენის ლექსიკური შეmatched-ნლობა იწება მთელი რიგი ახალ წარმონაკვებისა და სიტყვათა მნიშვნელობების გადაადგილების შედეგად. ხალხური ლათინონიზმ-გომარეობის შესახებს სხვადასხვა ეტაპზე ინფორმაცია შეიძლება მოიპოვოთ წარწერების მეშვეობით. მათი ოპერატესობა მდგომარეობს იმაში, რომ ეს ერთადერთი ძეგლია, რომელმაც ჩვენამდე მოაღწია ორიგინალში და სხვა ხელნაწერი მსგან განსხვავით, რომელთა გადაწერა ხდებოდა გადამწერების მეშვეობით. ჩვენამდე მოაღწია ყველა დროის წარწერებმა: არქაული, კლასიკური, თუ გვიანდელი ლათინური წარწერებმა. უნიკალური მასალები იქნა აღმოჩენილი უძველესი რომული ქალაქის, პომპეუსის გათხრების დროს, რომელიც დაიიგუპა ვულკან დეზუვის ამოფრქვევის შეჯეგათ. ლავამ ჰაერი არ გაატარა, რამაც შემოგვინახა იმ დროის ყველდღიური ცხოვრების დამადასტურებელი წარწერები, ფრესკები, კედლის ლიტერატურა. ყველაზე სული მასალა 라틴ური წარწერების შესახებ შესრულებული იქნა ბერლინის მეცნიერებათა აკადემიის მიერ 라틴ური ეპიგრაფიკის სფეროში. რომელსაც ხემძღვანელობდა გამოჩენილი მეცნიერი თეოდორე მომზენი बस ეწოდება корпуს ინსკრიფციону ლათინარიუ მის კლასიფიკაციაში دەს ტერიტორიული პრინციპი 100000 წარწერა მოთავსებულია 16 ტომში რომელიც შეადგენს ალფეული ნაწილებისაგან აქვთ დანართები გამოცემული იქნა სამი ალბომი ადგენილ იქნა წარწერების შრიფტი უფრო მოხერხებული ვარიანტი წარწერების გააკეთა ჰერმან დესაო. ის შედგება სამი ტომისაგან, მოიცავს დაახლოებით 9522 წერწერას. მათი კლასიფიკაცია განხორციელდა შინაარსისა და ქრონოლოგიის მიხედვით. ტექსტს ახლავს დაწულებिती კომენტარები, სადაც მიმოიხილება წერწერის დრო, ადგილი და შენახის ადგილი რთული შემოკლებების ახსნა. არსებობდა ასევე სპეციალური ლიტერატურა ესენი ატრაქტაテ მი მედიცინაში, კულინარია, სოფის მეურნეობა, არქიტექტურა და სხვა სფეროები. იმ პერიოდის ცნობილი კულინარი კულინარებიდან აღსანიშნავია ცნობილი გასტრონომი აピციუსი, რომელიც შეხოរបდა და მოღვაწეობდა ჩვენი ძაღრიცხვი პირველ საუკუნეში. Adreul Shuasaupnebshi arsebobda istoriuli tkhzulebani, kronikebi. Mahti avtorebi atsnobierebden taviantin nashnobebis tchinobrul khasiats. Khalkhuni latinuri shesakhip informatsia sheileba moipod zveli tekstebidan. Adreul Shuasaupnebshi arsebobta agretve yuridiuli tekstebi, isini shedgenili iqo latinur enaze. Germanikuli tomebis atvis, romlebit romis territoriaze, romis imperis, ukatsra, territoriaze tskhovrobtan გადამწერთა განათლების დაბალი დონის გამო მოცემულია ზეპირი 라틴ური მეტყველების თავისებურებანი, რომლებიც barbarismebit'a sawsze. გავრცელებული ყო აგრეთვე თარგმანები რელიგიური შინაარსის. ითარგმნებოდა ბიბლია ბერძნულიდან. ბიბლია თარგმნილი იქნა beri Hieronymes Miere მე-4 საუკუნეში, რომელიც ადაპტირებული იყო 파르토მასებისათვის. მან მიიღო სახელწოდება वोल्гада. მის იენა მარტივი იყო და გახდა ნორმისა და სტილისტური ნორმის ახალი წყარო. ქრისტიანული ლიტერატურის ტექსტებს წარმოადგენს ტექსტები წმინდანებზე, რომლებიც ორიენტირებული იყო ხალხის ფართო მასებზე. რომის გრამატიკის სახელმძღვანელოში არისო საუბარი ლათინური ენის არცსა საუბრო დარს დიალექტურ მოვლენებზე. ეს იმით айხსნება რომ გრამატიკა იწერებოდა სკოლებისათვის და ორიენტირებული იყო ლიტერატურულ ნორმაზე. განსხვავენ გლოსებსა და სქოლიოებს. გლოსები ეს ამ კითხვისათვის გაუგებარი სიტყვები. რომლებიც საკეთებდნენ ხსულების მინდრებში ანა ძირთადი ტექსტის გაზებს შორის. ისინი იძლება უმდიدرس მასალას ნორმატიული ლიტერატური და სასაუბრო ფორმების შესადਾਰੇებლად. რომანისტიკისათვის საინტერესოა რეჰაუს გლოსები. რეჰაუ მდებარეობს შვეიცარიაში, რომელიც აღმო განეკუთვნება მერვე მეცხრე საუკუნეებს. კრებული ორი ნაწილითა განშედგება. პირველ ნაწილში მოცემულია 821 გლოსა, რომელიც ხსნის სიტყვა ბულგატას, მეორე ნაწილში კი მოცემულია ანბანური გლოსები. სქოლიო ესა კრიტიკული ფილოსოფიური ისტორიული ASV გრამატიკული და სტილისტური ხასიათის კომენტარი. ყველაზე ცნობილია ელિયા დონატას სქოლიოები. ლათინურიენის არსებობის მარძილზე ბევრი ფაქტია იმის დამადასტურებელი, რომ შესაძლოა ლათინურიენა არსებობდა. ეს განსაკუთრებით კარგად ჩანს გვიანდელ პერიოდში, როდესაც მოხდა სასაუბრო და ლიტერატურის ლათინურის დაახლოება. ბევრი თავისებურება დარჩა დოფიქსირებელი წერილობით. მინეიდან რომანული ენები ხალხური ლათინურის პირდაპირი გაგზელება ამ თავისებურებებს შეიძლება ვისაუბროთ უშუალოდ რომანული ენების შეპირისპირების საფუძველზე. ბევრი რომანული სიტყვა ერთი და იმეთიმოს უკავშირდება, რომლებიც არ არის დაფიქსირებული ლათინურ ძეგლებში. შედარებით ისტორიულ ფაქტებებზე დაყრდნობით, რომლებიც მიღებულია თანამედროვე რომანული ენების ისტორიის შესავლის საფუძველზე, ხდებოდა ტექსტებში აღმოუჩენელი ფორმების აღდგენა და მათი გამოქვეყნება ვარსკლავით ამ მეთოდს შედარებითი რეკონსტრუქციის მეთოდი ეწოდა მაგალითად იტალიურში გაქვს სიტყვა დეგიო ესპანურში ვიეხო ფრანგულში ვიე რუმინურში ვეგი პორტუგალიაში პორტუგალიურში ველო პრომასალურში კი ვიელ რომელიც ნიშნავს მოხუცს მეუთე საუკუნის შუა წლებში საბოლოოდ იქნა გარკვეული იმის აუცილებლობა, რომ გამოეყენებინათ კულევის როგორც შედარებითი ისე ფილოლოგიური მეთოდები. მეცნიერთა მიერ ხალხური ლათინურის დიფერენციაციის ფაქტორები დაmatched საფუძველზე რომანული ენების ფორმირების პროცესი პიროбитად იყოს ათნიკურ, ქრონოლოგიურ და სოციალურ ფაქტორებად. ეთნიკური ფაქტორებია ის ფაქტორები, რომლებიც ლათინურზე ზემოქმედებენ რომელთაგანაც რომელები ხანგრძლივ კონტაქტში იყვნენ. ქრონოლოგიურ ფაქტორებში გულისხმება ის გარემოება, რომ რომაული პროვინციების დაპყრობა და რომანიზაცია ხდებოდა ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, რომის დროსაც თვით ლათინურმაც განიცადა მნიშვნელოვანი ცვლილებები. rowDataც საუბრობ სოციალურ ფაქტორებზე, იგულისხმება კოფილი რომის იმპერიის ხანგრძლივი ნათილების პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული თავისებურებანი.